გულიამ ერთო დანელიამ და მე დავით სურმავამ მარტვილის რაიონი სოფელ ზედანაბაზაოს საჯარო სკოლის მოსწავლეებმა გადაწყვიტეს მონაწილეობა მიიღოთ კონკურსში ბავშვები ურჩევენ ბავშვებს რომლის მიზანი ლიტერატურისა და წიგნის პოპულარიზაციაა ჩვენ როდესაც ვისწავლეთ ჭაბუ ამირეჯიბის მოსე ზამთრაძის ნამბობი ნაწყვეტი რომანიდან დასათვისაშია მასში წარმოჩენილმა პრობლემა ემოცია გაგვიჩინა და დაგვაფიქრა შეგვეცნო საკუთარი თავი გაჩნდა კითხვები ჩვენ თვითონ საზოგადოება გავხდებოდი ჩვენ ასე აღიდა დავიჯერებდით მართმას ჩვენ და საფადარი ხარო ნუ თუ ასე აღვიგია დიქტატორმა საზოგადოება გადააქციოს უგუნურ ბოლ ნახეთ ფილმი დასათვისაშია საკითხვისა და ნანახი მივედით დასკვნამდე რომ ტოტალიტარიზმი ფერსი კიდევ ციხ სადაც უწიგნურობა და გაუნათლებლობაა ამიტომაც გადავწყვეტ ყოველივე ზემოთ აღნიშნული გაგვეცნოთ ჩვენთვის მერვე კლასელებისთვის და ვეჩია ერთად წაგოგითა რომანი დასათვისაშია რათა ერთად გვეყოლა გამოსავალი ცეკვის დავსის სახელმწიფოს მართვის ფილოსოფიისა და იმედის ტექნოლოგიისაგან ვიზუნოთ რომ არ ამოიძიებოს ჩვენი გონებიდან ფიქრისა და გასჯის უნარი ამრიგად ხოლ დაითვალისწინო ჩვენი სურვილი და ამ ზაფხულს ერთად შეუდგეთ დასათვისაშიას კითხვას მე მაქვს წიგნი დასათვისაშია და უცებ წავკითხავ ამ ზაფხულში.